გამარჯობა ძვირფასმა მაყურებლებო, მე დღეს სიახლეებია. გადავიღებ მე 10 წუთზე მეტხანიან ვიდეო, ხო, 10 წუთზე მეტხანიან ვიდეოებს. თუ შევძლე ახლა ეს ვიდეოები თუ გახსნა აი არ ახსნის ხოლმე. შემოდგომ ერთი საათიანი გადაიღო და არ გავუხსნე, მაგრამ არ ვიცი. და კიდევ ცუდი ისე არის, რომ შეიძლება არხი წავშალოთ და რატო? იმიტომ რომ აი არხის სახელი არის ლუკა გოგოლაძე და ამიტომ რაღაცა უფრო მაგარი, იმიტომ რომ დავარქვე, მაგრამ ვერ ვაყენებ და იმიტომ შეიძლება წავშალო. ხო, და ისა ამ არ ახალ არხს შეიძლება არც წავშალო და აღარ გადავიღო ვიდეოები. წავშლი და მე ჩემი ახალი არხი ერქმება ფილარ გემერ. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. შეიძლება წავშალო, შეიძლება არა. ზოგი ვიდეოებიც გამოიწერეთ, დაალაიქეთ და კომენტარეთ იგი. რა ვიცი, ასე შემდეგ. მე მშვიდობებით, ამას არ ვიყავ მალე. კარგად.